ესეთი რაღაც ჯერ არც ერთ თამაში არ ყოფილა ხახნო, აი უბრალოდ არც ერთ თამაში არ ყოფილა მსგავსი რაღაც, რომ YouTuberi გაერთიანებული იყოს თამაშთან და რაღაც საერთო კოლაბორაცია ქონოდათ, რომ YouTuberის ვიდეოში მოხვდეს თამაში და თამაში მოხვდეს YouTuberi, ოღონდ არა უბრალოდ რაღაც სკინით, როგორც მომხდარა Fortnite-ში, არამედ თვითონ რაღაც აქციით, იმიტომ რომ ეს YouTuberi არის Mr. Beast. ვინც არის ის, არსებობს ეს YouTuberi სახელად Mr. Beast, რომელიც აკეთებს ხოლმე სხვადასხვა გათამაშებას, სხვადასხვა ჩელენჯებს თავის მაყურებლებს შორის, რაღაც Lamborghini-ს ათამაშებს ხოლმე, მილიონს ათამაშებს ხოლმე, 100,000, 200,000 დოლარებს ათამაშებს ხოლმე, ესეთი ვიდეოები აქვს მოკლედ არხზე. ხო და ამ YouTuber-მა გადაიღო ვიდეო, სადაც ითამაშეს Squid Game-ი რეალობაში და ამ ვიდეოს სპონსორი იყო Brawl Stars-ი, რომელმაც დაასპონსორა ეს ადამიანი 3,500,000 დოლარით. საიდან ამდენი ფული Brawl Stars? ხო, მოკლედ დაასპონსორა ამდენით. ხო და კიდე რა ხდება? ასევე Brawl Stars-ში რა თქმა უნდა ჩანდა ამ YouTuber-ის ვიდეოში, აპიარებდა რაღაც სხვადასხვა ცალკე ტურები ქონდა Brawl Stars-ის, რაღაც ცალკე გასვლა ქონდა თვითონ Squid Game-ის, იყო Brawl Stars-ის მოუდივით რაღაცა და მოკეთ მთლიანი პიარი იყო Brawl Stars-ის, ძალიან მაგარი, მე ძალიან გამიხარდა, რომ უყურებდა დავინახე Brawl Stars-ი იქ და რა ხდება? ასევე ამ YouTuber-მა გითხრა, რომ ერთი კვირის განმავლობაში მისგან იქნებოდა საჩუქრები Brawl Stars-ში და რა ხდება? შევდივარ ჩოპში, აი ეს უმაიმუნესად და გადავდივართ დეილიში, რომელშიც ჯერჯობით არაფერი არ ხდება. როგორ? როგორ? რა ბონუსი? რა მოიცა? რამდენია შანსი? 9.8%? რა ამბავია? ეს ისიცთან შეშნავს გიარს, აი გიარს ტოკენია ეს, გიარს ისად არის, star power, თუ ეს გიარს ტოკენი იყო, ეგ გიარს ტოკენად თითვლება. 9.8% რა ამბავია ხახო, ეს არის ავი, 1 მეგაბოქსიდან 100% ამოდის რაღაც, ესე გამოდის. მოკლედ ჩემს აკაუნტზე დაინახეთ, არაფერი ხდებოდა, ამიტომ ცნობი გადავედით ახლა mini აკაუნტზე და რა ხდება? საოცარი ნიუსი გვაქო. აი ეს კლუბების ამბავი, ეს არ გვაინტერესებს. გვაინტერესებს ეს შოპი და შოპში აისის 456 კოინი საჩუქრად და გვიწერია ეს, რომ 6 დღე და 8 საათი გვაქვს, აი ამის ასაღებად აქ წერია. და რა ხდება? ზუსტად 456 მონაწილე იყო Mr. Beast-ის ამ ვიდეოში, სადაც იყო Brawl Stars-ის სპონსორი და სადაც გითხრა, თან აქ ლოგოებსაც ეტყობა, აი ამას თუ დაკვირდებით, აი ეს არის Mr. Beast-ის არქის ლოგოები. და მთელი ამბები ეგეთი რა. მოკლედ მაგარი არ ხის, თუ გაინტერესებს შეგიძლიათ ნახოთ ხოლმე. როგორ ინგლისურ ნაიცოდეთ, ნუ კარგად ცოდნა არ გჭირდებათ, იმიტომ რომ ძალიან ელემენტარული რაღაცებია, უფრო ვაუ და ვუ არის ხოლმე და ვაუ და ვუ ყველა ენაზე ერთი და იგივეა. ხო და მოკლედ, რავი, თუ გინდათ ნახეთ, ძალიან მაგარია, 70 თუ 75 მილიონი გამომწერი ყავს. ხო, ესეთი ამბებია ხახო, პირველი დღე ესეთი საჩუქარია, ნახოთ შემდეგ დღეებში რა იქნება. მე დღეს რა ვიღე, არ დავკვირვები რომ დიდად, მე გამახსენდა რომ უი ეს ხო ვიდეო იყო და მე გავიგე რომ უკვე დაწყებული იყო და აი ეს გაჩვენეთ, რომ რატო გვაჩუქეს, ალბათ ფერს აინტერესებდა და ეხლა იცით უკვე რა ხდება და როგორ ხდება და რატო არის საჩუქარი საერთოდ ეს 456 თან მაინც და მაინც და რაღაც ესე უცნაური მეების ვებხების თუ რაღაც არსებების ფონზე. იცოდეთ რომ არის ეგეთი ამბები, რომ Mr. Beast-მა აი ესე საჩუქარნო გაგვიკეთოს რა. ძალიან გამიხარდა, სიმართლე გითხრათ, როგორ სიხარით, რომ ესეთი საჩუქარი გაგვიკეთეს. და პირველ რიგში ძალიან გამიხარდა Brawl Stars-ი ესეთ ვიღაცასთან იყოს სპონსორად, იმიტომ ძალიან მოწონს ეგ YouTuber-ი, ძალიან მაგარ ვიდეოებს აკეთებს და მაგიტომაც გამიხარდა რომ Brawl Stars-მა დაასპონსორა ეგ ადამიანი. ნახოთ რა იქნება მომავალში, რა საჩუქრები იქნება Mr. Beast-ისგან გამოდის, Brawl Stars-ისგან და Mr. Beast-ისგან. ეხა კიდე ნახოთ რა აირჩია ხალხმა ჯემგრაფში. ეს რა უბედურება არის? ასახტომები, ასახტომები. აა, ეს იგივეა, რომ აქედან უნდა გაიქცე. არ გადახტე, მე ეს მიდიხა, მოდიხარ და შეო ეგ არის რა. ნახოთ რა გამოგივა, ოღონდ რომელი ბრაულერით? აა, მოიცა სიჩქარე ხო ვიღე. რომელიც შემიძლია მივცე ეგ სიჩქარე, არ ვიცი. მოდი ფავორების მიხედვით დავალაგოთ და ნახოთ. ქროუს ნახე და ცოტა დარჩა. უი, კიდევ რა ნახეთ შოპში. შეხედით. რამდენიც შეიძლება, მოდი ამ ყოლაფას ავკრიფავ, ცოტას ვისის მაძლევს და ბევრზე როცა მაძლევს ხომ მე აღარ ვყიდულობ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფული მეაქვს, იმიტომ 800 რაღაცას მაძლევს ხომ მე რა ხანდახან. ხო და აღარ ვყიდულობ, იმიტომ ბევრი ფული მეაქვს და ფული უბრალოდ ძალიან ცოტა მჭირდება, შეხედეთ რა ცოტა დარჩენილი ფული.
ამიტომაც ეგრე აღარვიყიდო ხოლმე მაგიტომ რა. ეს ნუ აქცია მშვენდირია, მაგრამ ფული სახარჯო არ მინდა. მით უმეტეს Brawl Stars-ში. Crowsy ნახეთ რა ცოტა დამიჩა, რა ძან ცოტა დამიჩა. ეს სიჩქარის ის გამოვიყენო ლეონზე ეხლა. აუ თანამდენი უნდა ნახი. მოდი გამოვიყენოთ, არა უშას. მაინც გამოვიყენოთ. აბა რა, წავიდე, ავიღეთ სიჩქარის მაქს არ მაქს. გეთ ის ჰა? სკრაფები არ მაქვს, 80 ცალი მინდა და 19 ცალი მაქვს, რომ დაუკრავთო. ხა დაუბრა მაიმუნობა, მაგრამ არა უშავს. ეხა ნახე. ეხლა ნახე, ეხა ნახე. რამდენი? 25. კაი, ეხა ნახე. რამდენი? 9. კაი. ეხა ნახე. ო, всё, არი მგონი. მაქვს მეყოფა? ლეონ გვეყოფა, ლეონ. იეა, დაი გაიგეთ იეა, რა თქვა, მიპასუხა თითქოს, რომ ჩემი ხმა გაიგო ლეონოვა. ესე იგი, ესაშკვება, გვიმოტებს 15% მეტი სიჩქარე გვაქვს ბუჩქებში, ხო მგონი? ვენი მოიხო, ბუჩქებში 15% მეტი სიჩქარე გვაქვს და აი ამ მაპზე, რომელიც ახლა არის აქ გამარჯვებული, ძალიან ბევრი ბუჩქია, ამიტომ ეს ნახოთ რა გამოგება. ვсё, პირველი ლეგენდარი, რომელიც მათ აიღო. გიერსები ჩემს აკაუნტზე არის ლეონი. А, ну, принципში მეგ შეიძლება, მაგრამ მაინც ლეონს მივიცი. იგი მაიმუნობა რაღაცნაირი. თქვენ რომელ ლეგენდარს მიცემდით პირველ გიარსებს და კომენტარით? ტელეგუნდი კი გამონადგურეთ, მაგრამ მაინც რაღაცა ვირე რა. წავიდა. ჩქარი ვარე. ამათაც გიარსები აქვს თუ რა ხდება? რა უბედურება. თითქოს ამათაც გიარსი აქვს. ძალიან ჩქარები იყვნენ ყველანი, როგორ ხდება ეგ ამბავი? წავიდა, ავჩქარ. ნახე, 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 იმე ჩაუხიე ყველა. ოპა, ოპა. ხილად. ოპ. გაქრობა რაში მინდა და მაინც ის არის. მაინც გამქრალები ვარ და ტიკი. ტიკი შენ მაიმუნო. ოი, მოკალი მაინც. მაიმუნი ტიკი ნახე, როგორ იმასკნა გამოძრო მაინც. აუ ნახე, კარგად მიდის, 15% ცოტა ნამდვილად არ არის. ნახე, ნახე, როგორ ჩამოყარა ამ ცუდმა. ნახე, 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 დიდი იმედი აქვს ამ ანდგაოცრები. არავა, ჯერაქა ვარ ძმა. რაღაცას ძალიან აცილებ. ოპ, ოპ. გადავრჩი, გადავრჩი. აუ გიგები, ნახე, ამ ტიკ სანავე ბძოდი მოიგეს უკვე. ძალიან საოცარი სიჩქარეც არ არის, მაგრამ ნუ ნორმალურია რა, საოცრება ვერ არის. ნორმალურობა. ნახე, ნახე, რამდენი ჩამიყარა მაიმუნ მაგ. ტუტუც მაიმუნი ტიკები ნახე. აუ ვერ მივასწარეთ, ვერაფერი ვერ ვქენით. გაგგონეთ გურის. აბა რენდომ დუოში ნახოთ რა იქნება, რა მაპი შეგხვდება ეგეთი საოცრება. სუსტად ჩემი გიარისთვის არის, იცოდნე? აუ როგორ გამიმართლა ნახე, შეო წავიდე აჩქარდა ლეონი და წვა გაიარა, გამოიარა, გადავიდა, გადმოვიდა. ოპა, იმენა მივქრივა, რასაც ქვია, აქ ვიღაცა იყო გამოსული ტელეპორში. გონი მგონი, არავინ გამოვიდა, კარგი. რა პრობლემა? მივალთ ეხლა. ოპ, დაروازმა მე ძალიან ჩქარი ვარ, პროსტა თითქოს ამასაც გიარია, ხო სიჩქარის? რაღაც ძალიან ჩქარა შემოატრიალა, გატრიალდა, გამოტრიალდა. სად გაქრა? ოპა, აქ ვიღაცა გაჩნდა. პოკემონ შემოწმა. ოპ, ოპ, ოპ. ოი, სადავარ, სადავარ. ვახوار ხატო, სიცხლის მომატება ჩავრთო სასწრაფოდის რა იყო, ჩემი კაი. ოპ, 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 ოპ. ხوار ხატო, სამი ცალია. რა ხდება, ბიჭო, ამათ სიჩქარე გაქვს თუ რა ხდება? თითქოს ყველა ძალიან ჩქარა დადის და მარტო მე არ დავდივარ ჩქარა. ეგეთი შეგზემა ყველა ჩქარდა ჩემ გარდა. ჩემ გარდა მე კი ავჩქარდი, მაგრამ ეს ხვეპიც. ეს რა უბედურება. 12-იანი მორტისა გავანადგურე, რასაც ქვია. ჩემსკე მოდის. ო, ვა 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 ვა, არ მოდის თორმე ჩემსკე. გადარჩი, გადარჩი. გადარჩენილი ვარ მაგარითან. ძალიან მაგარი გადარჩენილო. ეგ ჩავდე უბრალოდ, რომ მოვატყუო და ვახ ჩემი, რანაირად. დაინახე თოგრავაცილე. მაგრამ რა ხდება? ვაი მე რა ცუდ დღეშია. გო ბა ბა ბა. ვაი მე ვერ გავარტყევ ეს ერთი. ვახ ვახ ვახ, ცოტა ვარ, ეს რა უბედურება. ვახ, თამაში რა ხდება? იმე სულ გამოცნობანაზე თამაშობ და მეტი არაფერი უნდა გამოიცნო, ვინსაც აი როგორ არის, რანაირად, როგორ სატანაშობა, რანაირად. არ ვიცი, ნახოთ ხარა გამოგვივა. ორი წამია დაჩენილი. წავიდა. გავიქეთ სიმარცხენ პიდამი. აუ, ძალიან ცუდად ადგილას ვარ.
ვაიმე, ვიღაცა უფრო ცუდად გლეს იყო. მორტისაზე რა ცუდად გადავრჩი. ოპა, მორტისა მაღლა. მიდი, მიდი, მიდი. Mr. P, Mr. P, მიდი, Mr. P. მიდი, მიდი, მიდი. გაკონოთ გურეს. მაგრამ გოდი მაინც ახალის იყო, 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 რები თქვი არ ზიარ ვარ, იყო, იყო, იყო. მოკეთო მოგეწავი და ლაიქი არ დაიშურო. მოდი მეცადო ძალიან ბევრი ლაიქს ესლოს. YouTube-ი მაკლებს ძალიან ბევრი ლაიქს. წინა ვიდეო ერთ დღეში შევიდა 500 ლაიქზე. მე დილით ვიქეცებ 300 ლაიქია. მე 2 საათი გადის 100 ლაიქია. Минус 400 лайки, убрал, га, 400 лайки. Мен ისე ვავიდა 200 лайкზე და ეხა კიდე 100 лайкზეა. მე ხედავებ YouTube-ი. მოდი, ვაჩვენოთ YouTube-ზე ვერ შეძლებს ჩვენთვის ლაიკების ართმევას და ყველამ ძალიან ბევრი დავალაიკოთ. 1-2000 лайкზე ავიყანოთ და გაგიჟდება. ოუ, ამდენს ვერ დავაკლებო. მიტყვის და წავა ვაფშე განდები თავს. ყველაფერს. დავალაიკეთ, მე კიდე გეშვდები შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.